გამარჯობა. მე მქვია ხუჩა. გვარი კვარცხელია. დარწმუნებული ვარ, იცი ჩემი სახელი. ბევრი რომ არ ვისაუბრო, პირდაპირ საქმეზე გადავიდეთ და მოგიყვებით ჩემს ისტორიას. ეს მე ვარ ბავშვობაში, ალბათ აქ 5 წლის ვარ. ეს გუნდი სადაც პატარაობაში ვარჯიშობდი. ეს კი ჩემი სახლია წალენჯიხაში, საიდანაც ყველაფერი დაიწყო. ეს დედა ჩემია მაკა, ყოველთვის ჩემთან ერთად დადიოდა ვარჯიშებზე. ეს კი мама ჩემია ბადრი, ისიც ფეხბურთელი იყო, ერთდროს თბილისი დინამოში თამაშობდა, სადაც საქართველოს ჩემპიონი გახდა. ხო მართლა, ეს ჩემი პატარა ძმა თორნიკეა. სულ სამი ძმა ვართ, ეს ნიკა კვარაცხელია, ჩემი უფროსი ძმა. თქვენ უყურებთ ჩემს თამაშებს, მოგწონთ რასაც ვაკეთებ, ხომ ასეა? მაშინ ეს ვიდეოც მოიწონეთ. ახლა კი დავიწყოთ. სიმართლე გითხრათ, არ ვიცი საიდან დავიწყო. ფეხბურთს 10 წლიდან თამაშობ დინამო თბილისის აკადემიაში. ჩემი საყვარელი გუნდი ყოველთვის რეალ მადრიდი იყო და არის. საყვარელი ფეხბურთელი გაინტერესებთ? მესი სკუტი. ის ჩემი ბავშვობის გმირია. კიკი რონალდოც მევასებოდა. პროფესიონალური კარიერა 2017 წელს დინამო თბილისის გუნდში დაიწყე, სადაც მხოლოდ 4 მატჩი ჩავატარე და შემდეგ რუსთავში გადავედი, სადაც 18 მატჩი 3 გოლი გავიტანე. დებიუტიდან 2 წლის გასვლის შემდეგ 2019 წელს რუსეთში მივდივარ, კონკრეტულად მოსკოვის ლოკომოტივში. 1 წელი არ იყო გასული, 5 წლიან კონტრაქტს მოვაწერე ხელი ყაზანის რუბინთან. 2022 წლის 7 მარტს FIFA-მ ოფიციალურად განაცხადა, რომ უკრაინაში რუსეთის შეჭრის გამო რუსეთში მყოფ ლეგიონერებს შეგვეძლოთ სამხრივად გაგვეწყვიტა კონტრაქტი და უფლება გვეძლეოდა რუსეთის ფარგლებს გარეთ არსებულ კლუბებს 2022 წლის 30 ივნისამდე შევერთებოდით. რუბინთან შეთანხმების საფუძველზე წამოვედი ბათუმის დინამოში და დავბრუნდი სამშობლოში. ვიცი რომ ყველა მიცით ეს, მაგრამ მაინც თუ გაინტერესებთ როგორია ჩემი ისტორიის გაგრძელება, მაშინ დაწერეთ კომენტარებში, რადგან ეს ადამიანი მართლა ბევრს აკეთებს თქვენთვის, ასე რომ არც თქვენ დააკლოთ ლაიქები და გამოწერები.